რუსთავის მუნიციპალიტეტის მერი აქტიურად მუშაობს, რომ განავითაროს მუნიციპალური სერვისები. დღესდღეობით რუსთავის მერის ყველა სამსახურის და დაქვემდებარებული IP-ს ან SPS-ს მომსახურება შესაძლებელი არის, რომ გაცემული იქნეს ელექტრონულად დისტანციური პორტალი MyGoG-ის მეშვეობით. აღნიშნულ პორტალზე ჩატვირთულია ყველა ის სერვისი, რაც გაიცემა არქიტექტურული ან სოციალური კუთხით, ასევე ჩატვირთულია მოთხოვნილი დოკუმენტაცია, ანუ რა უნდა წარმოადგენს მოქალაქემ, რომ ესა თუ ის სერვისი მიიღოს. მომავალში ჩვენ გეგმავთ, რომ ყველა სერვისზე იქნეს ჩატვირთული კანონმდებლობით წარმოსადგენი დოკუმენტაცია. ჩვენი მუნიციპალიტეტი და მერია ყოველთვის ცდილობს და მიმართულია იქითკენ, რაც შეიძლება მომსახურების მაღალი ხარისხი იყოს, უფრო წვდომა ქონდეს მოქალაქეებს ჩვენ პროგრამებთან და ეს პრეზენტაციაც, ერთ-ერთი პრეზენტაცია, ერთ-ერთი ნაბიჯია წინ გადადგმული, უფრო ხელმისაწვდომი იყოს ჩვენი სოციალური პროექტები. ჩვენ როგორც სოციალურ სამსახურს ერთიანი პორტალი გვექნება, წვდომა გვექნება სამეცნიერო დაწესებულებებთან და ის დოკუმენტაცია, რაც ახლა მოაქვს ჩვენს მოქალაქეებს, ამის წვდომა შეგვეძლება ისე, რომ მოქალაქეებს გაუმარტივდებათ და ნაკლები დოკუმენტაციის მოტანა შეეძლებათ. ერთიანი პორტალის საშუალებით ჩვენ თვითონ ონლაინ რეჟიმში ვიხილავთ იმ დოკუმენტაციას.